გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ხართ? მე ვარ გიორგი ხამზაშვილი და თქვენ იმყოფებით ჩემ აქცია თევზაობის მეთოდებში. ეხლა ვართ მე და თორნიკე სანზონაში ვართ თოკოსთან, ვბარგდებით, ვალაგებთ. აი ამ ჩაბარგებას. თოკოს წელით კი ვარ, მაგრამ რა ვქნათ, დაგეგმილი გვქონდა, მაინც უნდა წავიდეთ. მოვუვლით, თბილად გვეყოლება. მოკლედ, ეხლა ჩავბარგდებით თოკოსთან, მერე წავალთ ჩვენთან უკვე გდანში გავივლით, ჩემ ნივთებსაც ჩავალაგებთ ჩემო მეგობრებო და პირდაპირ მივდივართ სიონში. დღეს დავბარგდებით კაროებით და ასე შემდეგ და ხვალ დილიდან გავაგრძელებთ უკვე დამბასთან, თუ ჩავედით და წყალი არ იყო ძალიან ადიდებული, რა თქმა უნდა დამბასთან დავდგებით. წელს წავივარჯიშებთ მე და თორნიკე, იმიტომ რომ პირველში გვაქვს შეჯიბრი მე და თოკოს ერთკაციანები პირად ჩათვლაში და კაი დროს გავატარებთ რა. ეხლა მივდივართ, უკვე არის 4 დაიწყო მეგობრებო და საღამოს პირას იქნებ საღამოს აქტიურობასაც მოვესწროთ და გავერთობით კიდევ ერთხელ რა. აბა დროებით და ჩაგერთვებით უკვე ჩემთან უბანში. <laughs> აბა დროებით. მეგობრებო, ეხლა ჩვენთანა ვართ, ჩემთან. ე ჩავლაგდით უკვე და უკვე წავალთ პირდაპირ უკვე სიონში. გავტენეთ მანქანასაც ქვია რა. ჩემი ტანკი ამას ვერ ნაცვა. წავედით თოკო? აბა მაგრად და შევხვდებით მეგობრებო უკვე სიონიდან. აბა დროებით. წავიდა სიონი. ახლა დიდი ამბები იქნება სიონზე. მოკლედ, ჩამოვიდით მეგობრებო, მე და თორნიკე და ჩვენი მეგობრები. დავბანაკდით მინდორში, თოვლის მხარეს. დღეს აქ გავჩერდებით, ხვალ უკვე გადავალთ უკვე დამბაზე და უკვე წინა სატურნირე ვარჯიშებს ჩავატარებთ უკვე ხვალ დილიდან საღამომდე ჩემო მეგობრებო. ეხლა რატო გერთვებით ესე ოფიციალურად, ეხლა მოგახსენებთ. ვინც არ იცის, ჩემი სპონსორია გეორგია ფიშერმანი და დღეიდან უკვე ჩემი პირადი სპონსორი იქნება, ჩემი YouTube არხის და ჩემი კლუბის მეგობრებო. სამგან დაგვაპონსორებს გეორგია ფიშერმანი მეგობრებო. ეხლა საჩუქარი რაც მომცა და დღეს უნდა ვითევზაოთ ამით, ამ ჯოხით დღეს გავტესტავ. მაჩუქა სულ ახალი მოდელი Sherman Pro მეგობრებო, სულ ახალი მოდელია 2025 წლის გამოშვებაა. გაჩვენებთ. ახალი დიზაინია, დახვეწილია. მე მგონი ჯერჯერობით, როგორც ვიცი, მაღაზიებში არ არის ჯერჯერობით და უკვე ჭვრის შემოვა რა. აი ესეთი არის, აგე. <laughs> ვიღაცა სულ ახალია, ეხლა გავტესტავ დღეს. ასე დიზაინია, პრიალა და ძალიან კაია რა. ნახოთ ეხლა. რა თქმა უნდა, ეხლა ჯოხი კოჭის გარეშე ხო არ იქნებოდა. კოჭას გვაჩუქა მეგობრებო, 4000-იანი, ისიც ახალი მოდელია. 2025 წლის არის ისიც. ასეთი ვარიანტია მეგობრებო, დამიჭით თოკო. ფირერი, ანუ წვერები აქ გვერდზე აქვს კომფორტულად, რომ აღარ ქვემოდან აღარ ამოვიღოთ, აი აქ არის. ლამაზად მეგობრებო. აი ესეთია. ეხლა დავაყენებ მწვანე ფერს. მწვანე ფერი ხო ის ხისტი. არა, ეს არის 75. წითელი იქნება მე მგონი. ხო, ხისტი. აი ეს არის. წითელი უნდა იყოს. წითელ ფერს ავიდებთ, გვეჭველი. მოკლედ, მადლობას მოვასწრებ კიდევ და კიდევ გეორგია ფიშერმანს, იგივე მიშა მერხს, რომ გვერდში გვიდგას და ესეთ კაი საქმეს ეხმარება, რაც მე ეხლა წამოვადგენ, რა თქმა უნდა, განვითარებულ და სწორ თევზაობას ვასწავლი, სპორტულ თევზაობას ვასწავლი და ძალიან გვერდში მიდგას მიშა მესხი, ანუ გეორგია ფიშერმანი და ამისთვის დიდ მადლობას მოვახსენებ კიდევ ერთხელ აქედან ძმაო, მადლობა, ჯიგარი ხარ და მაგარი კაცი ხარ. რომ გვერდში გვიდგავართ, ასე გვერდში გვიდგას ეს კაცი, მაგარ პატივს გვცემს და რა თქმა უნდა ჩვენც არ დაუვიწყებთ ამ პატივისცემას. აი ესეთი ჯოხია მეგობრებო, ძალიან მაგარი. 70 გრამამდე არის, 360-ია. სწრაფი ჯოხია. ამის სწრაფი ჯოხი, რაც თქვა, მარტო წვერის მხარე მუშაობს მეგობრებო, ეს რო დაჯდება თევზი, ეს მხარე საერთოდ გაუნძრეველია. მოკლედ, კოჭა. კოჭა 4000-იანი მეგობრებო, ეს შერმან პროსი ახალი მოდელია. სულ ახალია. ეს პატარა ვიდეოს ჩავწეთ. მერე კარავიც უნდა გავშალოთ მეგობრებო და ყველაფერს გავჩვენებთ. აი ესეთი მდგომარეობა. ეს ახალი მოდელია, 4000-იანია, მაგრამ ზომით დაპატარავებულია მეგობრებო და ეხლა აღვნიშნავ რა არის 4000-იანი, რა არის 1000-იანი და 2000-იანი. ეს ნიშნები მხოლოდ და მხოლოდ წამოადგენს და ნიშნავს მანქო სიდიდეს მეგობრებო. მეტ არაფერს. ეხლა დახვეწ ეს, დააპატარავეს 4000-იანი, მანქო ცოტა გაუდიდეს ისევ, როგორც საჭირო იყო 4000-იანზე და კომფორტულად დაჯდა ყველაფერი. ამას კიდევ აი ესეთი, აი ეს დაუმატეს მეგობრებო. ეს ჩაუმატეს. ბრუნვით იკეტება, აი ეს ჩაუმატეს. მოკლედ, რავი. მადლობის მეტი მე ამ ადამიანისთვის არაფერი არ მეთქმის. მადლობა გეორგია ფიშერმანს კიდევ და კიდევ და ეხლა ჩაგდებული მქონდა ჯოხი მეგობრებო, სანამ ავაწოდე, სანამ ჩავწერი და მეგონი ურტყავს. დღეს გავერთობით მე მგონი მე და თოკო უეჭველი. მოკლედ აი ესეთი სიტუაცია, აი ესეთი ტიპია მეგობრებო, ჩემი ახალი სათამაშო და რავი რა, ძალიან გამახარა ამ ფაქტმა და რავი. დანარჩენი ეხლა წყნურიც გვაჩუქა და ბევრი რაღაცა გვაჩუქა მეგობრებო და ამას ეხლა აღარ მოგაწყვეტ თავს. წყნურს დავახვევ და უკვე ამით უკვე ფლეტით ვითევზავებთ და ფლეტზე გადავაწყობ, რომ დღეს ფლეტით ვარ ჩამოსულები, ხვალ უკვე ვარჯიშია და ხვალ უკვე შემოგთავაზებთ ფიდერს. აბა დროებით მეგობრებო და ჩატმები თუ იყო და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ, კიდევ მინდა რომ მადლობა მოგიხადოთ თითოეულ მათგანს, ვინც გამომიწერეთ, ვინც გვერდში დამიდგეთ მეგობრებო, იმიტომ რომ 7000 ავწყდით და მადლობა, ძალიან გამიხარდა ეს ფაქტიც და კიდევ და კიდევ ძალიან წინ და წინ წავალთ რა. აბა დროებით. მოკლედ ეხლა მეგობრებო, მოვიფიქრეთ რომ ჯობია უკვე ჯერ გავშალოთ კარვები, დავბანაკდეთ და მერე წავითევზაოთ და წავიდეთ. და ვისაც მოგეწოდებათ ესეთი კარავი მეგობრებო, შეგეძლებთ ეხლა რავი, რეკლამაში არ ჩამეთვლება, ტემუზე გამოიწეროთ, ძალიან მაგარი კარავია რა. ანუ შტირები და იმებით აღარ გიწევთ აწყობა. ფოლგის ვარიანტი და ეხლა გაჩვენებთ მეგობრებო, როგორი ვარიანტი. რავი, სწორ. აი აქ შეჭა არის. და აი ეგ ჯოხია, აი მოდი. ხო. აი აქ სწორი სადაც იქნება. აი აქ შეიძლება. სადაც დგეხარ შეიძლება მანდ უკვე. არა. დაღამდება უკვე. აგე დაიჭირა. ჩემმა მეგობარმა დაიჭირა. დავიღოთ თევზი. ესე ტიპია მეგობრებო. ხო? აუ ჩაქუჩი არ გვაქვს, ხო ჩვენ რაღაც ამომიღე. რა თქმა ჩაქუჩი დაარჭობ პირდაპირ მაგას. ფეხი დააჭირე და. ახლა დავჭინოთ მეგობრებო. ხო, გაჭიმულია? ხო? ერთმა დამიწერა. გაასვენებდაო კარავი და ცეცხლი ერთად რო ღამეო დაგე მეგობრებო. კარავი ცეცხლიც მალე იქნება. და დაგებულია. მშვენიერია. ხო? მოკლედ კარავი მზად არის. ახლა კიდევ რაღაცა დავალაგეთ მეგობრებო, რომ ღამე რო დაგვიბნელდება, ცოტა ძნელია მერე მოძრაობა და მზადყოფნა და ჯობია ეხლა დავალაგოთ და რა თქმა უნდა მერე წავითევზაოთ, რა დრო გვაქვს არ დაბნელდება. იგი რამოდენიმე თევზიც ამოვიდეს და შევწვათ. მოკლედ შემოგიხსენებით უკვე ღამე რა, აბა დროებით. აბა გვაჩვენე გიო. შამალი დაიჭე მეორე. ახალი შერმანი ურტყავდა და ნახოთ მე მგონი არის. დავიჭირეთ. დავიჭირეთ ახალი შერმანით. ო, ეს კარჩანაა, ჯიგრებო. ოჰოჰოჰო. გოჭი, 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 მეგობრებო, აი. თოკო! შერმანზე მაგარი ჯოხია. კიდევ და კიდევ მადლობა გეორგია ფიშერმანს. თეთრზე აიღო. კიდევ ერთი მინდა გაგაცნოთ მეგობრებო, კიდევ ერთი რაღაც უნდა გაჩვენოთ. ეხლა პლატფორმის ქვემოთ იყო და ვერ ამოვიღე, ეხლა ამოღებული მაქვს. აი ეს 4 მეტრიანი ფლაგმანის ბადეც მაჩუქა. აი ესეთი მაგარი რაღაცა მაჩუქა კიდევ. გეორგია ფიშერმანმა აი ესეთი მაგარი ბადე ტურნირისთვის მომამზადა, ასე ვთქვათ და მადლობა კიდევ ერთხელ მიშა მესხს. რომ ასეთი მაგარი საჩუქრები მომცა რა, ჯოხი, კოჭა და ეს ბადე. ძალიან დიდი მადლობა. აი ეს პატარა საჩუქარი მინდა გამოგცე ჩვენი თევზაობის მეთოდები. გაიხარე შემოგევლე. სტიკერია და აა ვედრაზე გადასაკრავი, ანუ მანქანაზე რა ვეგოც მინდა. აი ჩვენი გამომწერი მეგობრებო, წეღან მიცდა და მოვიდა, ძალიან გამიხარდა. მოგესალმებით ყველას. გიოს დიდი მადლობა, რომ ესე გვასიამოვნა თავისი საქმიანობით, გვასწავლის. გაიხარე. და თქვენც ალბათ გამოგადგებათ. დიდი მადლობა. გაიხარეთ. წარმატებები. თქვენც გაიხარეთ. მიდიხართ უკვე? კი, წავალ აცი. კაი შედეგი გაქვთ, დილიდან ხართ? არც ისე, სადღაც შუა დღიდან. ნუ ძალიან კაი შედეგია. ხო და ის საკვები გამოდგა. ნივრიანი. აა. ფიშკა ხო? ხო. კიდე რაღაცები შეურია. ძალიან კაი. აგერ გიორგი კიდევ. თოკოც აგე აქ არის. ეხლა გაჩვენებთ თოკოს კარავსაც. თოკომ მეზობლად დაიდო ბინა ჩემთან. აი ესეთი პატარა კარავი აქვს თოკოს. დაეტევი ბიჭო აქ. აი ესეთი კარავი. აუ კი კაც. კარავია თოკოსი. ეს კი ჩემია. ცოლ-ხანში კიდე შევიტანე ლეიბს. პარალონ შევიტან მეგობრებო, ცოტა თბილად რო იყო. რო მიწაზე რო დავწვე გავცივდები უეჭველი. ეგ ცეცხლი შეშად მოვიპოვებთ და ეგ იქნება რა. მოკლედ აი ესეთ საღამოს ვატარებთ მეგობრებთან ერთად. სიმღერა და ცეკვა მაგარია. ცოტა წავამღერე. რა ხდება არაფერი? ის წინა ჰიბრიდულზე დავიჭირე თოკო. წითელს. ბიჭო, რა არის? ჩემი ბრალი. რა? ნაშტავი გავატეხე და გამოვკარი ბიჭო და უკვე. გატყდა? რვა ნომერი ნაშტავი გამიყარა. სად გატყდა კაცო? თევზზე? ხო. მე მგონი რაღაცა თევზის გაიტეხე. თევზმა იმას ვქენი ბიჭო, პროსტო ძალიან გამოვარტყა. რა მე თვითონ ძალიან გამოვარტყი რა. თევზი იყო თუ ბალახი? არა, თევზმა დამირტყა ბიჭო, ხო. რაც ეჭვა ძალიან ძლიერ გავუკეთე პროსტა. ვა, მაშინ ნემსკავი არ ვარ. გამოვარტყი პროსტა. ნემსკავი არ ვარ. ეგრე პატარა იმაზე თუ დაღუნა. არა, ძლიერად გამოვარტყი, ბიჭო, შევატყე, დიდი იყო და ძლიერად გამოვარტყი. როგორ? იმ დროსაც ჯავახაც, იცი რამ ხელა ანკეში გაუთრია ჯავახაც, მაო. აი იქ ვიდექით გვერდზე რა. ტარზე დავინახე ბიჭო. აქ შევებდი. ხო. გომედო. და ეს დავინახე რომ ქანავავდა. რომ ავხენე წვერს კაროჩე დუგ დუგ დუგ. არა გამორიცხვა, აქ ჩვეულებრივად მე მინახია კობრები რო შემოდის ძმაო. ჩვეულებრივად. რა ხო არა ნახე ძმაო. ეს წვრილი ნემსკავი არ არის ახლა. რავი, კობრი იყო თუ რა იყო. დაჟე და რა კაი დაატყა მეგობრებო, გადააღდო ჯოხი. დავიჭირეთ კიდევ თოკო. ჯოხი გადააღდო. თეთრი, წითელი ჰიბრიდული დავუყენე 1.5 ცალი მეგობრებო, ექსპერიმენტის ვარიანტში რას იზავდა და ეგრევე აიღო. ოჰო. ნახე, ნახე, ნახე რა კაი ზომაა. ე მეგობრებო, მეორე ჰიბრიდულ წითელზე. მოდი გიო, შენ ადეს შევინახოთ. ოჰოჰო, შერმანზე მაქვს კაი ჩატყმა. ოჰოჰო. ო, დავიჭირე, დავიჭირეთ მეგობრებო, ისევ წითელი ჰიბრიდული ხუთი ცალი. ეს რა თქმა უნდა სიტუაცია და პროცესში დასჭირდა და იმიტომ გავუკეთე. მაგრამ არ არის დოგმა ეხლა რომ ეგრევე გავუკეთეთ ხუთი ცალი მეგობრებო. აგი თოკო არ არის, აგი, აგი. კარჩხანა, მესამე კარჩხანა მეგობრებო, მაგრა თვალთაობით მეგობრები. ერთ წელში ურტყავ, რა თქმა უნდა, ფლეტზე, მაგრამ ის ადგილი ხო იკვრება, რა თქმა უნდა და აგი. მესამე კარჩხანაც. დასაკვებს რაც შეეხება ჩემო მეგობრებო, მქონდა წინა სიონში რო ვიყავი შემორჩენილი დასაკვები მქონდა, მარტკვი და ვანილი. დამატებით ჩაუმატე ეხლა კანაფის არომატი ჩაუმატე მეგობრებო და კოპტონი და ისევ სიმძიმე მივეცი, რა თქმა უნდა, დავასველე კარგადო წებონება ქონოდა, ანუ ცოტა წყალი მიეცით ხოლმე, რომ წებონება შეინარჩუნოს. და აი ესეთ მდგომარეობაში უკეთებ და იღებს. ნახოთ აბა რა იქნება. აჰა. ეგრევე ჩავადე თუ არ დაარტყა. ნახოთ აბა რა იქნება შემდეგში. ო ეგ არის დაფიქსირდა მეგობრებო. დაფიქსირდა. თოკო, გაჩერებ რა დაარტყა ჩემი კაი. ეს შამაია, მგონი? შამაია. თან კაი ზომის შამაია, მეგობრებო. ნახეთ რა შამაია. კიდე, მეგობრებო, კიდე. თოკო. კი, თან ჩატყვაც გადავიღე, მაგარი ჩატყვა არის. იქ შემოვიყვანე, კარგად არის. კარგად. ჰა? შამაია დგას, ხო? მეგობრებო, ესეც შემდგომი კარჩხანა. შამაია, ნახე რა ფრხილაა. მეგობრებო, ფსკერიდან იღებს შამაია, ესეთები, აი. აი ესეთი შამაიები იღებს ფსკერიდან. აი ესეთები. ნახე რა ფრხილებია. ვა, საღოლო რა. ხო, აბა დაიჭირა. თოკომას დაიჭირა. ან დიდი კარჩხანა იქნება. ან ხრამული. აბა ვნახოთ ძმაო. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ რა არის. წამოიღე არის. არ შეაჩერო, წამოიღე, სწრაფად წამოიღე. არ გამიგე. სწრაფად რომ მოგაქვს, ვეღარ, ანუ ვეღარ იქნევს, გამიგე? ო, შენ გენაცვალე რა, აგე ხრამული. ხრამული მეგობრებო, ხრამული შემოვიდა. ხრამული შემოვიდა, ხრამული. ა ნახე რა მაგარი ზომა აქვს ბიჭო. ამას უყურე. ნახე. არა იღებსო არა? თოკო. წიფლები დავუყენე აბა. აი მეგობრებო, გიოს დავაგროვეთ თევზს და საღამოსი შევწვავთ. არა, ხუმრობაში შეგვიგროვდა, ხო იცი? აბა შევხედოთ. კი, კაცო. ორი ტაფა კი არის უკვე და. უტყავს სერვულზე უტყავს და დავიჭირეთ, კიდევ დავიჭირეთ მეგობრებო. ცოტა ძლიერია, მეგონი ხრამულია ესეც. ნახოთ. აი. თოკუნა. მეგონი ხრამულია მგონი, ნახოთ. ო, ჭიდაობს ეგრევე. ხრამულია, ხრამული. ეს უკვე ჭვერი ხრამულია. ოჰო, ხო გითხრა. ხრამულია. ხრამული ჩიკიდი, ოჰო. ხრამული შემოვიდა მეგობრებო და ძალიან მაგარი. აი ხრამული დავიჭირეთ. ოჰო, ბიჭო. გამექცა ბიჭო. დაინახე? ნუ ზის, ზის. თუ გამექცა. აუ გამექცა მეგობრებო, მაგარი დატკმა იყო. აუ, თოკო რა ჩატყმა იყო, იცი? მეგობრებო, ეს შუქები სულ მეთევზეები არიან მეგობრებო. აი ესენი, აი სულ, აი მეთევზეები არიან. არ დაცლილან რა, არ წასულან. ყველა დარჩა, როგორც ჩვენ, ისე ყველა დარჩა, აი. კიდე ჩამოდის მანქანა. სავსეა რა, სიონი არის სავსე. აი, ნახეთ რა დღეშია სიონი ეხა დღეს, ღამე. მეგობრებო, ეხა ვემზადებით უკვე, აგე გიორგი ანთებს, ამზადებს გიორგი და უნდა შევწვათ წვადი, აგე ჩვენი კარვები. ესეთი პატარა ვიდეო გამოგივა რა, მეგობრული შეხვედრა გვაქვს, ღამეს ვათენებთ. ხوار ვარჯიში გვაქვს მე და თორნიკეს, პირველი თვით ვემზადებით და აი ესეთი პატარა ვიდეო გამოგვივიდა. ჭერაც იყო, აგე კარგად გავერთობით კიდევაც, ცოტას დავლევთ კიდევაც მეგობრებთან ერთად და დავისვენებთ მეგობრებო. თორემ ხوار 5 საათზე უნდა ავდგეთ. ნიკოლოზ გარსენიშვილი ჩამოდის და მისი მეგობარი. ხო და უნდა ვივარჯიშოთ კარგად. მინიტურნისს ჩავატარებთ და ეგ ვიდეოც დაიდება, მინიტურნისს ჩავატარებთ მე და ნიკოლოზი. მე და თორნიკე ვიქნებით და ნიკოლოზი და თავის მეგობარი იქნება და ერთგვარი ვარჯიშიც გამოგვივა, თავის მეგობარს გამოცდილებას მიიღებს და ჩვენც რა თქმა უნდა კაი ვარჯიში გამოგვივა რა. აი მეგობრებო, ეხლა არის ღამის 11 საათი დაიწყო და ხალხი მოდის და მოდის, აი მეგობრებო, მოდის და მოდის ხალხი, აღარ ჩერდება, მთელი სიონი არის სავსე. აი ნახეთ, მთელი სიონია სავსე რა. ჯერ უნდა გააღვივო, ეს და მე თავის ხვდება რა ფერი. მე? აბა სად უნდა გადიო მაქსიმ? ეს არ მინდა. ერთად გავაყაროთ. შევარდი ის რა. კიდე სცილე და ეგ. წინ მიდი ცოტა აქ ადგილი. იქ არ უკიდიო. აუ ეს უქონოები როგორ მევასება ჩემი კა. კიდე მომეწონა ესე. აუ ბიჭო. წვიმას იწყებს მეგობრებო, იმედია დაგვასდის წვიმა. ხო არ იცი რაც გამოცხადებულია, ცუდი ამინდი და ნახოთ. ჩვენ მაინც ვივარჯიშებთ, ჩვენ მაინც რაც დაგვეგმეთ, გავაკეთებთ ხوال, მე და თორნიკე. აგენ მწვადით იწובה. თვითონ მასალას იძახი? ეს იღურმელია იმანი. მოდი აბა, ჩემო მეგობრებო. გიო ჩვენი გაცნობისა იყოს. დაიხარეთ. წესს ამოვედით აგერ, გავერთეთ, თევზი დავიჭირეთ, ერთმანეთი გავიცანით, მოვისიყვარულეთ. დღევანდელი დღე შედგა ესე რო ვთქვათ ღმერთის წყალობით. ეხა აგერ დავჯდებით, მივირთმევთ და ხვალ კიდე გავაგრძელებთ. გაუმარჯოს აბა.. ჩვენ გაცნობის არ იყოს ბიჭებო. აი ჩვენ გაცნობის არ რა იყო ჩართულად ვიყოთ, ბედნიერად ვიყოთ და თუ ასეთ ადგილებში და დროებში გვეტარებინათ ჩვენი დრო ძმაო და კარგად იქ. კაი ხარეთ ბიჭებო, პირველად შევხვდით ერთმანეთს, კაი გაქვთ და შორიდან გიცნობთ რაღაცნაირად. სულ კაი ამბები, ეს თვალები ხო არ გაჭრია. ისე ჩავაქრო. წამწვადი ნახოთ. მოდი ეხლა მაშინ ყველა იმ ადამიანების აღგრძელვა იყოს, ვინც გიყურებენ, გულშემატკივრობენ. ესე ბუნებაში გამოდიან და მიხარია ჩვენს თავით ბუნებაში გამოსვლა. თევზის დაჭერა და არ ბრაკონიერებენ, რაც მთავარია და მიდევენ ნაღდ თევზჭერას, რასაც ქვია. ნაგლოცობ მეგობრებო, შენ გამომწერებ და კიდევ ვინც გამომიწერს. ჩვენ ერთნი ვართ, მადლობა რომ უკვე 7000-ნი ვართ მეგობრებო და უფრო და უფრო გავიზრდებით რა. და ეს ძალიან მახარებს. კიდევ ერთი თხოვნა მექნება, თუ რამე კითხვა გაქვთ ან დახმარება გინდათ, ნუ გერიდებათ მეგობრებო, მომწერეთ პირადში დაგეხმარებით. აი ესეთ გავართ, ასე შევიკრიბებით, ვითევზავებთ, კაი დროს ვატარებთ და ასე შემდეგ. რამე გამარჯვებულები და კარგები ყოფილიყავით. ალბათ. ვინც გვერდზე გიდგათ, ხო? გამოწერა იქნება აქ ცხოვრებაში. ყველას გამომარჯოს. აი.